Roh. Roh, du das Wort. Vielleicht hat man sich damit. Ani jetzt eh, ha? Hat sich dann dort geholt. Mir wurde. Ori Khel, wie du. Hat sich dann da nicht da ist gut dort. Ori Khel, ah, egal. Ორივე ხელიც აღა ეგრე. მე ძიაწელი და გადაწელი, ფეხი ჩაუდი. ფეხი ჩაუდი და გადაწელი. ფეხი ჩაუდი, ფეხი და გადაწელი. ფეხი. წვიში ჩაუდი, წვიში, წვიში, წვიში. მეორე მხარეს, ბიჭო. მეორე მხარეს ნუ გადაწრიალო. Стоп.